Ali. Ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ დიდ ბამაჩი სამწუხაროდ მოქცა ხანძარი. ხანძრის შედეგად დაზიანებულია 4 საცხოვრებელი სახლი, 3 დამხმარე ნაგებობა. რეაგირება იყო სწრაფი, სამაშველო სამსახური დროულად მოვიდა, თუმცა სახლების სიახლოვის გამო ვერ მოხერხდა დანარჩენი სახლების ასე ვთქვათ გადარჩენა. ამ დროისათვის ხანძარი ლიკვიდირებულია, ფაქტიურად ხდება დამუშავება იმ მცირე კერების. სამწუხაროა, რომ ასეთი ფაქტი მოხდა, მუნიციპალიტეტის მერია შეეცდება მაქსიმალურად გვერდში დაუდგეს დაზარალებულ ოჯახებს. სამზრო 15 აკლდა დაურეკეთ, 15 კი 13 წუთში მოვიდნენ რა, მალე მოვიდა სახანძრო. სახლები ძალიან მჭიდროდ დასახლებული და ერთ სახლს მოეკიდა, მეორეზე გადაედო, მაგრამ ეს ყველა 4 სახლი დაიწვა და სამი საქონლის სადგომია.